4 ოქტომბრის აქციის ფარგლებში დაკავებულ 7 პირს დღეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. აქციის მონაწილე ია დარახველიძეს კი 10,000 ლარიანი საპატიმრო გირაო. გადაწყვეტილებამ ზია გარშაულიშვილმა მიიღო. დანარჩენ 7 პირთან დაკავშირებით კი მოსამართლეებმა სრულად დააკმაყოფილეს პროკურორების მოთხოვნა და არ გაიზიარეს დაკავებულების ჯანმრთელობის, ოჯახური და ეკონომიკური მდგომარეობა. ოცნების მხარდამჭერი მოძრაობა ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ რეფერენდუმის ჩატარებას ითხოვს. მათი განცხადებით ოცნებამ უნდა გადახედოს 2030 წლისთვის ევროკავშირში გაწევრიანების გეგმას. რეფერენდუმი კი მათივე მტკიცებით გამოარკვევს, უნდათ თუ არა საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირში გაწევრიანება. ესტონეთმა რუსეთთან ერთ-ერთი სასაზღვრო გამშვები პუნქტი დროებით დახურა. საათის გამშვებ პუნქტზე 10 ოქტომბრის საღამოს რუსეთის მხარეს ჩვეულებრივზე დიდი რაოდენობით რუსული დანაყოფის გადაადგილება შეინიშნებოდა. პროვოკაციებისა და ინციდენტების თავიდან ასარიდებლად გზის ჩაკეტვა გადავწყვიტეთ, აცხადებს ესტონეთი. ლუკაშენკოს ბრძანებით ბელარუსის შეიარაღებული ძალების საბრძოლო მზადყოფნის შემოწმება დაიწყო. ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით ტარდება მთელი რიგი ღონისძიებები, რომლის მიზანი საბრძოლო მზადყოფნის უმაღლეს დონეზე მოყვანაა.